თითქმის ორი თვე არათ საერთაშორისო საზოგადოების ყურადღება ღაზაში მიმდინარე ისრაელ-პალესტინის კონფლიქტზეა კონცენტრირებული. კონფლიქტის სამხედრო განზომილებაც ძირითადად ღაზის სექტორში ებრაულ არმიასა და ჰამასის მებრძოლებს შორის დაპირისპირებაზეა ფოკუსირებული, რამაც ღაზის სექტორის სამომავლო ბედი უნდა გადაწყვიტოს. ბუნებრივია ეს ფოკუსი გამართლებულია, რადგან დღის წესრიგში აქ პალესტინელთა და პალესტინური სახელმწიფოს საკითხი დგას და ეს წარმოადგენს პრიორიტეტს. კონფლიქტის რეგიონალიზაციის მთავარ აქტორებად ამ შემთხვევაში ირანთან აფილირებული შიიტური წინააღმდეგობის დაჯგუფებები, იგივე ყუდსის ძალები მოიაზრებიან, რომელთაც ამ შემთხვევაში სხვა დღის წესრიგი აქვთ. ახლო აღმოსავლეთში მაქსიმალურად შეამცირონ ებრაული და ამერიკული გავლენები. რეგიონში კონფლიქტის ესკალაციის საფრთხეზე გაზეთ Financial Times-თან ირანის საგარეო საქმეთა მინისტრმა ჰუსეინ ამირ აბდულაჰიანმა ისაუბრა. ჩვენ ვამბობთ, რომ ირანს არ სურს კონფლიქტის გავრცელება, თუმცა რა მიდგომაც ისრაელმა და შეერთებულმა შტატებმა აირჩია და თუ ღაზასა და დასავლეთ სანაპიროზე მოსახლეობის მიმართ ჩადენილი დანაშაულებები არ შეწყდება, მაშინ ჩვენთვისაც ნებისმიერი შესაძლებლობა განიხილება და კონფლიქტის გავრცობა გარდაუვალი გახდება. თუმცა ომი გარკვეულწილად რეგიონს უკვე მოედო. ის ფაქტი, რომ იემენის არმია ოკუპირებულ მიწებს რაკეტებითა და დრონებით თავს ესხმის და ის ფაქტი, რომ ჰეზბოლა ისრაელის არმიის მესამედს ებრძვის, ზუსტად ამაზე მეტყველებს. თეირანის მხრიდან დიპლომატიურ ასპარეზზე კონფლიქტის მართვის პარალელურად აქტიურად ცდილობს წინააღმდეგობის ძალებთან ერთად ებრაული და ამერიკული უსაფრთხოება რეგიონში კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენოს. ღაზის სექტორში მებრძოლ პალესტინურ ალ-ყასამის ბრიგადებს და მათ მეთაურს მუჰამედ ალ-დეიბს ირანული რევოლუციის გუშაქთა კორპუსის ყუცის ძალების გენერალმა ისმაილ ქაანიმ სპეციალური წერილი გაუგზავნა. თქვენ დაწერეთ დიდი ეპიკა სახელად ალაქსას ტალღა. უფალმა ეს მიღწევა უბოძა ყასამის ბრიგადებსა და ღაზაში წინააღმდეგობის სხვა მებრძოლებს. ჩვენ გიდასტურებთ ჩვენ შეთანხმებას, ვალდებულებას, ძმურ და რელიგიურ კავშირებს, რაც გვაერთიანებს. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ამ ისტორიულ ბრძოლაში დაგიცვათ და ეფექტური დახმარება გაგიწიოთ წინააღმდეგობაში. ყუცის ძალები ღაზაში ყასამის ბრიგადების მორალური და პოლიტიკური გამხნევებით არ შემოიფარგლებიან. მათი მთავარი აქტიურობის ხაზი ისრაელის ჩრდილოეთით ლიბანის საზღვარზეა, სადაც შიიტური ჰეზბოლა მზარდ წინააღმდეგობას უწევს ებრაულ ცახალს და მისი რესურსების მნიშვნელოვან გადადინებას ამ ფრონტზე ახდენს. ჰეზბოლას წინააღმდეგობაში მნიშვნელოვან როლს თამაშობს ორგანიზაციის ლიდერი ჰასან ნასრალა, რომელსაც რამდენიმე მნიშვნელოვანი მიმართვა ჰქონდა კონფლიქტის განმავლობაში. ამალიათულ მუკავამა ფილ ჯანუბ ودماء شهدائنا وشهدائكم في الجنوب تقول لهذا العدو الذي قد يفكر بالاعتداء على لبنان او بقيامه بعمليه استباقيه باتجاه لبنان انك سترتكب اكبر حماقه في تاريخك ووجودك. القلق من امكانيه ان تذهب هذه الجبهه الى تصعيد اضافي او الى حرب كامله او القلق من ان تتدحرج هذه الجبهه الى حرب واسعه وهذا احتمال واقعي ويمكن ان يحصل وعلى العدو ان يحسب له كل حساب وهو يحسب له كل حساب هم عبروا عن ذلك وتحدثوا عن ذلك اساطيلكم في البحر الابيض المتوسط هذه لا تخيفنا ولم تخفنا في يوم من الايام وانا اقول لكم بكل صدق وصراحه ان اساطيلكم التي تهددون بها لقد اعددنا لها عدتها ايضا. ჰეზბოლას გარდა ყუცის ძალების ნაწილი, ეგრეთ წოდებული სახალხო მობილიზაციის დანაყოფები, ერაყსა და სირიაში განლაგებულ ამერიკულ სამხედრო ინფრასტრუქტურაზე აქტიურად ახორციელებენ შეტევას. მათი წინააღმდეგობა 17 ოქტომბრიდან ინტენსიური გახდა და 23 ნოემბრის მონაცემებით მათ ამერიკულ ბაზებზე ჯამში 74 სარაკეტო და დრონებით თავდასხმა განახორციელეს. ამ მიმართულებით მათ მთავარ სამიზნედ რამდენიმე ამერიკული პუნქტია გამორჩეული. ყველაზე მეტი თავდასხმა ერაყში განლაგებულ ალ-ასადის ამერიკულ ავიაბაზაზე განხორციელდა. ერაყში აქტიური სამიზნია ქურთისტანში მდებარე ბაშურის სამხედრო და ერბილის ავიაბაზებიც. სირიის მიმართულებით თავდასხმის ძირითადი ობიექტებია ევფრატისა და ეგრეთ წოდებული მწვანე სოფლის დამხმარე მისიები აღმოსავლეთ სირიაში, მათთან ერთად ალ-შადადისა და ალ-თანფის გარნიზონებიც. 24 ნოემბრიდან ყუცის ძალების თავდასხმები ამერიკულ სამხედრო ინფრასტრუქტურაზე პრაქტიკულად შეწყდა. ეს ღაზაში დადებულმა დროებითმა 4-დღიანმა ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებამ განაპირობა, რომელიც შემდგომ 3 დღით კიდევ განხანგრძლივდა.
სირიასა და ერაყში ყუცი ძალებთან ერთად საკუთარი ფრონტი აქვს გახსნილი კიდევ ერთ დაჯგუფებას ხუსიტების მოძრაობას იემენში, რომელთა ქმედებები შეიძლება უფრო მასშტაბურად მოსჩანდეს. قامت قواتنا المسلحة بإطلاق دفعة كبيرة من الصواريخ البالستية والمجنحة وعدد كبير من الطائرات المسيرة على أهداف مختلفة للعدو الإسرائيلي في الأراضي المحتلة. إن القوات المسلحة اليمنية تؤكد أن هذه العملية هي العملية الثالثة نصرة لإخواننا المظلومين في فلسطين، وتؤكد استمرارها في تنفيذ المزيد من الضربات النوعية بالصواريخ والطائرات المسيرة حتى يتوقف العدوان الإسرائيلي. ხუსიტებმა პრაქტიკულად ომი გამოუცხადეს ისრაელს და საკუთარ თავზე აიღეს საერთო არაბული პასუხი ღაზის სექტორში მიმდინარე ებრაულ შეტევებზე. ოქტომბრის მეორე ნახევარში მათ 15 დრონი და 4 ბალისტიკური რაკეტა ესროლეს ისრაელს, რომელიც ამერიკულმა სამხედრო გემმა წითელი ზღვის თავზე ჩამოაგდო. ხუსიტების მიერ ნასროლი რაკეტების ნაწილი საუდის არაბეთის საჰაერო თავდაცვითმა სისტემებმაც გაანეიტრალეს. საპასუხოდ ხუსიტებმა ნოემბრის დასაწყისში 32 მილიონი დოლარის ღირებულების ამერიკული მოიერიშე დრონი საერთაშორისო საჰაერო სივრცეში ჩამოაგდეს. თუმცა ხუსიტები მხოლოდ ამას არ დასჯერდნენ. 19 ნოემბერს ბაბელმანდების სრუტეში მათ სანახევროდ ებრაულ მფლობელობაში მყოფი სატვირთო გემი გალაქტიკის ლიდერი დააკავეს. რამდენიმე დღის შემდეგ ქალაქ ადენში მორიგი ებრაული ტანკერი დაატყვევეს, თუმცა ამ ფაქტზე ხუსიტებს პასუხისგებლობა არ აუღიათ. დროებითი ცეცხლის შეწყვეტით ღაზაში ომის პირველი ფაზა დასრულებულია. ამ ეტაპისთვის ისრაელის მიერ გაცხადებული სამხედრო პოლიტიკური მიზნები ჯერჯერობით მიუღწეველია. ჰამასი როგორც სამხედრო ორგანიზაცია ჯერ კიდევ არსებობს და ფუნქციონირებს, ხოლო ჩრდილოეთ ღაზა პალესტინურ მოსახლეობას სრულად ჯერ არ დაუტოვებია. ეს მოცემულობა იძლევა ვარაუდის საფუძველს, რომ ღაზაში ებრაული სამხედრო ძალების მხრიდან ოპერაციის მეორე ფაზას ვიხილავთ. შესაბამისად, ჩნდება დიდი ალბათობა, რომ ყუცის შიიტური წინააღმდეგობის დაჯგუფებებიც რეგიონში კვლავ გააქტიურდებიან. თუმცა მთავარი კითხვა დარჩება, თუ რა დონეს მიაღწევს კონფლიქტის მეორე ეტაპი და რა მასშტაბი შეიძლება იყოს ახალი ესკალაციის ფაზა.